რუსთავის ინოვაციების ჰაბმა პარტნიორებთან ერთად ახალგაზრდული სტარტაპ იდეების კონკურსი გამოაცხადა. კონკურსში მონაწილეობა ახალგაზრდების საინიციატივო ჯგუფს ტერიტორიული შეზღუდვის გარეშე შეუძლია. რუსთავის ინოვაციების ჰაბის თავმჯდომარის რეზო ბარბაკაძის ინფორმაციით, გუნდი დაკომპლექტებული უნდა იყოს 2-დან 4-მდე მონაწილით, ხოლო სტარტაპის იდეა რუსთავში უნდა განხორციელდეს. დაინტერესებულ პირებს რეგისტრაციის გავლა და დამატებითი ინფორმაციის მიღება ინოვაციების ჰაბის მიერ გავრცელებულ ბმულზე შეუძლიათ. კონკურსი 2020 წლის 1 სექტემბერს დაიწყება. საკონკურსო იდეების მიღების ბოლოვადეთ 14 სექტემბერი განისაზღვრა. აღნიშნული აქტივობის მიზანი არის ის, რომ გამოვავლინოთ ახალგაზრდული ბიზნეს იდეები, რომელიც გამოადგება ქალაქს და გამოადგება რუსთავში მოცხოვრებლებს სამომავლოდ, რომ ქალაქის ეკონომიკას გარკვეული მცირე ბიძგი მისცეს. საერთო ჯამში ჩვენ გეგმავთ, რომ ვიმუშაოთ დაახლოებით 10 გუნდთან, რომელიც შეერჩევიან პირველადი ფილტრაციის შემდეგ. მათ ჩაუტარდებათ საკმაოდ კარგი და ხარისხიანი პრეაქსელერაციის პერიოდი. შემდგომში ამ გუნდებიდან ჩვენ ავარჩევთ 3 გუნდს და 3 იდეას, რომელსაც უკვე ფინანსურადაც დაუჭერთ ხარს და განხორციელებაში დავეხმარებით.